A European bronze and world bronze this year. How have you prepared for this? თავს დაუზოგავი შრომით მივაღწიე იმას, რომ მსოფლიოზეც ავიღე მესამე ადგილი და ვარ ძალიან გახარებული. You've had some tough contests today. Obviously you're in good physical condition. How did you keep that mental strength? კი, რა თქმა უნდა, ძალიან საჭიროა ფსიქოლოგიურად მომზადება და ამისთვის ჩვენი მწვრთნელები ბევრს მუშაობენ, რომ ვიყოთ მზად და შეხვედრაში მაგალითად არ გავტყდეთ და ბოლომდე ვიბრძოლოთ. Can you tell us a little bit about your bronze medal match? It was against a very strong opponent, former world champion. How did you prepare for this? მოვიკრიბე ყველა ძალა, რაც გამაჩნდა დღევანდელი დღიდან გამომდინარე, რადგან ძალიან ბევრი შეხვედრა მომიწია და რა ვიცი, ალბათ თავდაუზოგავი მოვიკრიბე ძალა და რა ვიცი, ჩავდე ყველაფერი, რაც შემეძლო, რა ძალებიც მქონდა დარჩენილი და მოხდა ისე, რომ გავიმარჯვე და ძალიან გახარებული ვარ ამით. You have a very strong support system here in Tokyo. Was this an affecting factor to help you win today? კი, რა თქმა უნდა, გულშემატკივარი ძალიან ბევრს ნიშნავს, აი ჩემი აზრით, აი ძალიან ბევრი არ, ძალიან კარგია, რომ სხვები გეხმარებიან და ტრიბუნებიდან გმალეში იყვნენ, ეს დამატებით ძალას გაძლევს. და რა თქმა უნდა, ზეგავლენა იმოქმედა. Well, congratulations on your medal and thank you very much. Thank you.